მოგესალმებით ძვირფასოტელი მაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია ბეკატევი ჟურნალისტური გამოცდების საათი. ფეხზიადეკით სასამართლო მოდი. საქართველოში ნიურნბერგის პროცესი იწყება, რომლის ავტორიც და წამყვანიც გახლავართ მე, ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ კიდევ ერთხელ შევხვდებით კინორეჟისორ ალექსანდრე ჟღენტს და ბუნებრივია ხვდებით, რომ გადაცემაში საუბარი გვექნება ისევ და ისევ გაყალბებებზე, კინოპროექტ ყველაზე მოკლე დღესთან დაკავშირებით, და ეს გაყალბება მოდის საქართველოს ეროვნული კინოცენტრიდან. ჩვენ უკვე მაყურებელ არაერთგზის ვაჩვენეთ გადაცემები აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით, სადაც საუბარი ჰქონდა თუ რა გაყალბებებზე იყო საუბარი საქართველოს ეროვნული კინოცენტრის მხრიდან კინოპროექტ ყველაზე მოკლე დღესთან დაკავშირებით. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ შევხვდებით კინორეჟისორს, საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო კინოკორპორაციის დამფუძნებელსა და თავმჯდომარეს, ბატონ ალექსანდრე ჟღენტს. მინდა შეგახსენოთ, რომ ეს კინოკორპორაცია დაარსდა 1990 წელს და ფუნქციონირა 1992 წლის 13 იანვრამდე. შემდეგ კი ეს კინოკორპორაცია გადაწვეს და მის ბაზაზე დაარსეს საქართველოს ეროვნული კინოცენტრი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის, კიდევ ერთ გზის გადაცემის მიზეზი გახდა ის, რომ ჩვენ მივიღეთ, ჩვენმა ტელეკომპანიამ მიიღო ოფიციალური წერილი აღნიშნული ფილმის. მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ბატონი კონსტანტინე ფორჩხიძე, რომელიც პირველ ბლოკში შემოგვიერთდება და იგი იურიდიულ შეფასებას მისცემს აღნიშნულ საკითხებს. მოკლედ, საუბარი გვაქვს, მოდით დავიწყოთ ჯერ იმ მომართვაზე, რომელთაც ოფიციალურად მოგმართეს ბატონმა ალექსანდრემ და ქალბატონმა მაია არჩვაძემ. გითხარით უკვე, რომ ესენი არიან ამ პროექტის სცენარის ავტორები, და აქვე მინდა გითხრათ, რომ ბატონი ალექსანდრე გახლდათ და ალბათ გახლავთ საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო კინოკორპორაციის დამფუძნებელი და დაფუძნდა 1990 წელს და პრაქტიკულად იარსება 1992 წლის 13 იანვრამდე, და ასევე ბატონი ალექსანდრე ალბათ ისტორიაში პირველი შემთხვევაა, რომ უნიკალური შემთხვევაა, როცა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ გადაიღო პრეზიდენტზე ფილმი, და ჩვენი ტელეკომპანია ხშირად უშვებს ბატონი ალექსანდრეს ფილმს გაუმარჯოს პრეზიდენტს, და მასთან ერთად ცილებლად ძალიან საინტერესოა ალექსანდრე ჟღენტის ფილმს ცოტნე დადიანი. ასე რომ, და მე მინდა ვთქვა აქვე, და დიდ განსხვავებას ალბათ აი ამ ფილმებში არ უპოვებ პირადად მე, იმიტომ რომ ისიც ეროვნული სულისკვეთებით არის და რა თქმა უნდა ის ეროვნული მუხტით არის გაჯერებული. გაუმარჯოს ქართულ ფეხბურთს, ქართული ფეხბურთი 110 წლისაა, და ჩვენი ტელევიზია აი ამ ფილმებს ხშირად უშვებს ხოლმე, რომ სწორედ ეს ეროვნული მუხტი შემოიტანოს ისევ ქართულ მაყურებლებში და საერთოდ ჩვენს მოსახლეობაში. მოკლედ, რაც შეეხება ახლა აი ამ განცხადებას, რომლითაც ბატონმა ალექსანდრემ და ქალბატონმა მაიამ მომართეს ჩვენს ტელეკომპანიას, ჩვენს რეგალიას უკვე აღარ წავიკითხავ. ქალბატონო ქეთევან, ამ წერილით მოგმართავ თხოვნით, ყველაფერი იგონოთ, რომ უმოკლეს ვადაში განათლების, მეცნიერებისა და სპორტის სამინისტრომ გაქცეს პასუხი 2018 წლის 25 სექტემბრის მინისტრის სახელზე, ბატონ გიორგი ქოჩიაშვილის სახელზე, და 29 ნოემბერ 2018 წლის მინისტრის სახელზე, უკვე ბატონ მიხეილ ბატიაშვილის სახელზე, ჩვენს წერილებზე ყოველგვარი ვადა პასუხის გაცემისა დიდი ხანია ამოიწურა. ჩვენი პროექტი ყველაზე მოკლე დღე უკვე მესამე წელია მიზანდასახულად იბლოკება. ბუნებრივია, ჩვენ ამას ყველა სამართლებრივი ბერკეტის გამოყენებით ვეწინააღმდეგებით. ამ წერილს პრევენციული ხასიათი აქვს. კულტურისა და სპორტის სამინისტროს და ახლა განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ხელმძღვანელობის წინასწარი გაფრთხილება ჩვენს პროექტთან დაკავშირებულ მოსალოდნელ უსამართლობასთან დაკავშირებით არ ახალია, ძველია.
Severogor Sarahalia, Transmir, Darwe Bizarnuska. Tavatsa Ministroshi Daudit is the monitoring is some Sakuris expertise. They got documentura dapixirabuli Darwe Bizaria Bishemde, Tamna Shaveta Ardasha, the project is out of the Samartliani pretensibis, Argatualisineva, Nishnasum Holo der Trames, Opili Kulturisada, Sportis, Saministros, Hemzwaneluba, the Samsu Haro, Dahali, Kanat Ahali, Kanat Levis, Metsnebis, Kulturisada, Sportis, Saministros, Hemzwaneluba, Ashgarat, Lobby Rebin, Anon Darwe, Politikur. Provocatorებს და დაუშვებლობის სინდრომით გათამამებულ მოხელეებს, კინოცენტრის დირექტორს ბატონ ზურაბ მაღალაშვილს და მის მიერ ეგრეთ წოდებულ საექსპერტო კომისიაში გამწესებულ იმ კინემატოგრაფისტებს, რომლებმაც თავისი უკანონო ქმედებები დოკუმენტურად დააფიქსირეს. Ჩვენი არგუმენტირებული პროტესტის შემდეგ ზურაბ მაღალაშვილისთვის ისევე უფლების მინიჭება კონკურსების ჩატარებისა და სცენარის წარდგენის შემდეგ საექსპერტო კომისიის შედგენისა ნათელი დადასტურებაა, რომ ახალი სამინისტროს ხელმძღვანელობა პირველ რიგში კი ბატონი მიხეილ ბატიაშვილი იმ პასუხისმგებლობას სათანადოდ ვერ აფასებს, რაც ამას თან ახლავს. Საფუძვლიანი ეჭვი გვაქვს, ვივარაუდოთ, რომ ასეთ ვითარებაში ახალ სამინისტროს დაქვემდებარებული კინოცენტრი თითქოს არაფერი მომხდარა, გამოაცხადებს სადებიუტო მხატვრული ფილმების წარმოების და ფინანსების კონკურსს. Ამიტომ ყოვნდება სამინისტროს მიერ ჩვენთვის პასუხის გაცემა. Კონკურსის გამოცხადების შემდეგ კი ჩვენს პროტესტს პასუხად მოყვება ის, რაც არაერთხელ განუცხადებიათ ქალბატონ ბერიკაშვილს, ბატონებს კანდელაკსა და გიორგაძეს კონკურსი ჩატარდა და მასში მედიატორების როლს მაღალი კვალიფიკაციის სპეციალისტები ასრულებდნენო. Ამიტომ ჩვენ წელსაც ფიქსირებულად წინსწრებით ვაცხადებთ მოსალოდნელი ყოვლად მიუღებელი ქმედების შესახებ, რომელსაც დაუფარავით აღლითობის დაფარვის სახე ექნება. Თუ ეს ასე არ მოხდა, ამას მხოლოდ მივესალმებით. Გამყალბებლები და სახელმწიფო სახსრების არაკანონიერად გამნაწილებლები უნდა დაისაჯონ. Ჩვენი პრეტენზიები იგივეა და მოვითხოვთ. Პირველი, პირადად ბატონ მიხეილ ბატიაშვილმა, ანუ მინისტრმა, და არა უფრო დაბალი რანგის მოხელემ წერილობით გვიპასუხოს, თვლის თუ არა იგი ყველაზე მოკლე დღის სისტემატურ და დემონსტრაციულ დაბლოკვას დასაშვებად, ან თუ არ თვლის, რატომ არ იღებს ზომებს პროექტის წარმოებაში ჩასაშვებად. Მეორე, კონკურსი ჩვენი პროექტის მიმართ განხორციელებული და გამოვლენილი დარგოების გამო ის ჩვენთვის ჩატარებულად არ ჩაითვალოს. Მესამე, მოვითხოვთ არსებული პრეცედენტების ანალოგიით იმ თანხის გამოყოფას, რაც საჭიროა ჩვენი ფილმის გადასაღებად. Სულ რამდენიმე თვეში დაიწყება ისეთი თარიღების აღნიშვნა, რასაც ვერავინ ვერ აუვლის გვერდს და პირველ რიგში განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო, თუნდაც იმიტომ, რომ ამ თარიღებისთვის მას არ გააჩნია სათანადო კინოპროდუქცია და ეს ბუნებრივიც არ არსებობს ეროვნული კინოსცენარებით სავსე პორტფელი. Პატიოსანი კონტინგენტი დაკომპლექტებული კინოცენტრის ხელმძღვანელობა და პირდაპირ თქვათ ქართული სახელმწიფოსთვის უმნიშვნელოვანესი ხელოვნების დარგის მდგომარეობაც არის იმ მოვლენების შედეგი, რაც ყველაზე მოკლე დღეშია ასახული. ავტორებს და არა მხოლოდ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჩვენი პროექტის დაბლოკვა, რომელიც სწორედ განსაზღვრული თარიღისთვის უნდა ყოფილიყო გადაღებული, არის არა მხოლოდ მიზანმიმართული ხელოვნების სფეროში ჩადენილი უმსგავსობა, არამედ პოლიტიკური, ანტიქართული პროვოკაცია. აქედან გამომდინარე, არ არის სასურველი ამ წერილის ერთ-ერთმა ავტორმა, განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრს, არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ამ თანამდებობაზე, ისეთი პრეტენზიები საჯარო წარუდგინოს, რომლებისგანაც აქამდე თავს იკავებდა და მხოლოდ კინემატოგრაფისტის ამპლუით იფარგლებოდა. Ის ვალდებულიც იქნება ეს გააკეთოს და ამის უფლებაც გააჩნია. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ თუ საჭირო გახდა, გამოვიყენოთ საერთაშორისო აპრობირებული ოპტიმალური წესი და პროცედურები, როგორც ამას თავად სამინისტროს ექსპერტები გვირჩევენ. ასეთი სახის დანაშაულებრივი მაქინაციები გამოვლინდება, რომლებსაც საერთაშორისო მონიტორინგის ორგანიზაციაში და აუდიტისა და მონიტორინგის სამსახურის უბადრუკი დასკვნის საპირისპიროდ გარანტირებულად ვერ მისცემს ნაწილობრივი დარღვევის კვალიფიკაციას. პატივისცემით მაია არჩვაძე, ალექსანდრე ჟღენტი, 9 დეკემბერი 2018 წელი. მივიღეთ რა ჩვენმა ტელეკომპანიამ აღნიშნული განცხადება, ოფიციალური განცხადება. ჩვენ ამის საპასუხოდ ბუნებრივია, რადგან ჩვენ ჟურნალისტური გამოძიება მიყვავს აღნიშნულ მნიშვნელოვან პრობლემასთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ, რომ ბატონი ალექსანდრე არ შემოიფარგლება მხოლოდ როგორც კინემატოგრაფისტი, აი ამ ამპლუით, არამედ იგი გახლავთ უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე საქართველოს რესპუბლიკისა და ჩვენ აუცილებლად პირდებით მაყურებელს, რომ დღევანდელ გადაცემაში ბატონ ალექსანდრე სწორედ როგორც აი ამ რანგის წარმომადგენელს შევხვდებით და იგი თავისით
თანამდებობიდან გამომდინარეც ვიცი რომ საკმაოდ მნიშვნელოვან ამბებს მოგვიყვება, მე თვითონაც მაინტერესებს ეს და ეს იქნება მეორე ბლოკში ეს შეხვედრა, ამიტომ მინდა გითხრათ რომ ჩვენ უნდა დაველოდოთ მართლა საინტერესო მომენტებს. ჩვენ ვალდებულებიც ვართ რომ აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით, რადგან მიყვარს ჟურნალისტური გამოძიება, კიდევ ერთხელ მიგვემართა ბატონი მინისტრისთვის, უშუალოდ პირდაპირ ბატონი მინისტრისთვის და მოგვეთხოვა მისგან პასუხი. ხას უსვამ უშუალოდ ბატონი მინისტრისგან. და აი მიუმართეთ კიდეც. ბატონო მიხეილთა ეს დათარიღებულია 29 ნოემბრით 2018 წელი. ბატონო მიხეილ, ტელეკომპანია პეკატივის სრული სახელწოდებით პრეს კავკასია ტივი, ჟურნალისტური გამოძიების სამსახური 2018 წლის მაისიდან დღემდე ჟურნალისტური გამოძიების ფარგლებში ახდენს თქვენი უწყებისადმი დაქვემდებარებული სისიპ ეროვნული კინოცენტრის მიერ რეჟისორ მაია არჩვაძის საკონკურსო სრულმეტრაჟიანი მხატვრული ფილმის პროექტის ყველაზე მოკლე დღე, სცენარის ავტორები ალექსანდრე ჟღენტი, მაია არჩვაძე, ჩაგდებასთან დაკავშირებულ სამართლებრივ და სხვა გარემოებების მოკვლევას. მიმდინარე წლის სექტემბრის თვეში თქვენს დაქვემდებარებაში არსებული სტრუქტურიდან მიღებულ იქნა მონიტორინგის სამსახურის დასკვნა ალექსანდრე ჟღენტისა და მაია არჩვაძის მიერ გამოთქმული სასაჩივრო განცხადების თაობაზე, რომლის მიხედვით გულწრფელად გეტყვით შეუძლებელია იმპირისათუ პირთა ჯგუფის ვინაობის დადგენა, რომელთა მიერ დაშვებულ იქნა შესაძლოა განზრახ ან დილეტანტობით ეგრეთ წოდებული ნაწილობრივი დარღვევები სამინისტროს და ეროვნული კინოცენტრის კანონით განსაზღვრული დებულებებისა, რაც ფაქტიურად შესაძლოა ატარებდეს ვინმეს, კონკრეტულად კი ეროვნული კინოცენტრის პასუხისმგებელი პირისათუ პირთა ჯგუფის შეგნებულად დაფარვის მცდელობას. ბატონო მიხეილ, აღნიშნული გარემოებების გათვალისწინებით მოგმართავ თხოვნი თქვენდამი დაქვემდებარებულმა სამსახურმა ყოველ მიზეზ გარეშე კიდევ ერთგზის დაგვიკონკრეტოს, თუ რომელ პირსათუ პირთა ჯგუფს გულისხმობენ ფრაზაში ნაწილობრივ დასტურდება კინოცენტრის დებულების დარღვევებიო. გამოდის აღიარებენ დარღვევებს, მაგრამ დამნაშავე ანუ დამღვევი პირი ვინ არის არ კონკრეტდება. ბატონო მინისტრო, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ჟურნალისტური მოკვლევა გამოძიების პერიოდში ვერ მივახციეთ სრულყოფილ პასუხებს, გთხოვთ უკვე პირადი კონტროლის ქვეშ აიყვანოთ აღნიშნული საკითხი. ამასთან ვითხოვთ თქვენდამი დაქვემდებარებულმა უწყებამ ამომწურავი და კომპეტენტური პასუხი გასცეს ჩვენს მიერ დასმულ ყველა შეკითხვას კანონ პროექტ, კინოპროექტ უკაცრავად ყველაზე მოკლე დღესთან დაკავშირებულ სადავო და დანაშაულებრივ გარემოებებზე. ჩვენ არ ერთგზის ჩავწერეთ ამ პრობლემაზე გადაცემა, რომელსაც დანარჩი ბმულების სახით გიგზავნით და მითითებული მაქვს ბმულები, სადაც იქნა უკვე ატვირთული საარქივოდ ეს გადაცემები. და სათაური ამ გადაცემებისა არის: ვინ აყალბებს პროექტებს ეროვნულ კინოცენტრში, რატომ დუმს კულტურის სამინისტრო, კინორეჟისორი ამხელს ექსკლუზივი ტელეკომპანია პეკატივისთვის. ეს ჩვენ ეს გადაცემები მოგაწოდეთ კანცელარიისა და სოცქსელების ელფოსტის და ფეისბუქ გვერდის საშუალებით. ბატონო მინისტრო, ჩვენს მიერ მოკვლეული მასალებიდან გამომდინარე, სურს მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომ კინოპროექტის ყველაზე მოკლე დღე ირგვლივ განვითარებული მოვლენები არ შეიცავს პოლიტიკურ მოტივებს, რაც გარკვეულ ეჭვებს იწვევს კინოპროექტის ავტორებსა და საზოგადოებაში. ბატონო მიხეილ, როგორც უწყების პირველი პირი ვიმედოვნებთ გულისხმიერებით მოეკიდებით აღნიშნულ საკითხს, მით უმეტეს რომ მომავალი 2019 წელი საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას საიუბილეო წელია, 80 წლისთავი დაბადებიდან. გმადლობთ პატივისცემით ორგანიზაციის პრეზიდენტი და ტელეკომპანია პეკატევის მთავარი რედაქტორი ქეთევან სესიაშვილი, ანუ მე, და დანართის სახით გიგზავნით ამას და ამასთქო და თავაზობ დოკუმენტებს. მე ეს აუცილებლად მინდოდა წამეკითხა, რადგან თქვენ გარკვეულ დაკვალიანებული ყავით, ვინც არ იცის აი ამ პრობლემის თაობაზე, დაკვალიანებული ყავით და განსაკუთრებით აგერ ეს საჯაროდ მიმართვა არის ჩვეულებრივ განცხადების, ოფიციალური განცხადების სახე, ფორმა, ამიტომ ვალდებული არის ის უწყებები, რომელთაც ჩვენ არაერთგზის მიმართეთ 30 მაისიდან, უფრო სწორედ მანამდეც და 30 მაისს პირველი გადაცემა შედგა, ეს კარგად მახსოვს ეს
تاریخی شمدک ایولیسی ستوشی اوریت استرامتی تلیس شمدک نویمبری ستوشی تا ای اخلا اغنیشنول پروبلم استن دا گفشی دبید که ایده وی میارم میارم خاریزگان چون ارمی بویغیا کمپتنتوری پاسوخی میویغت مخولود ارتادرتی پاسوخی اپیتسیالوری سادت ایسینی امبو بین روم اریس ناتی لوبریف تا ایکوه تبا ناتی لوبریف دانشاولی چون ورگاوی گت رای گولیس کمه با ام ناتی لوبریف دانشاولشی ناتی لوبریف دانشاولی ار ارسبوبس ایس اریس چو اولبریف دانشاولی ایگولیس کمه با روم اریس دانشاولی ایسی گی کند دانشاولبری مومنتبس ادگیلی دا وین اریان دام نشاوه بی پیری تو پیرتا جگوپی وین اپاربس خیلز وین لوبیربس راد ام اروندات ایسی گی چون ایچ وی گاگوی چند سپودزولیانی روم ویغاتساس اروندا روم გადაღებულ იქნას ფილმი ყველაზე მოკლე დღე და რატომ არ უნდათ აი ამაშიაც გვინდოდა გარკვევა და ასე შემდეგ მოკლედ მე ბევრი რომ არ გავაგრძელო მინდა ახლა სტუდიაში მოვიწვიო ჩვენ იურიდიული შეფასებისთვის იურისტი ექსპერტი ეროვნული საკითხები ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ბატონი კონსტანტინე ფორჩხიძე და ჩვენი ორგანიზაციის იურიდიული სამსახურის ხელმძღვანელი, ასე რომ დაგველოდეთ და უკვე ცირეოდენი სარეკლამო პაუზის შემდეგ თქვენ სტუდიაში იხილავთ ბატონ კონსტანტინე ფორჩხიძეს. Այն ցիրեոդենի պաուզի շեմտեք, չույն ստուդիաշի ռոգորչեք պիրդի, չէ մոգի էրտա բատոնի Կոնստանտինը, մոգեսանմովի բատոնո Կոնստանտինը դա մինդա ծինաստար մոգիլոցո ախալի ծլիստատ գոմա, չույն մինդա մագուրեպել და სამი წერტილი მე მეც აღარ ვიტყვი და ასე რომ მინდა რომ იღბლიანი და ლამაზი წელი იყოს 2019 წელი მით უმეტეს საქართველოს პრეზიდენტ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდია საიუბილეო წელია ბატონო კონსტანტინე თქვენ კულუარებიდან ისმენდით ჩემს მონოლოგს თქვენთვის ახალი ამბავი არ არის რაზეც უნდა გააკეთოთ იურიდიული შეფასება ისე მოუწევს მაყურებელს ჩემი მოსმენა ორიოდე წუთით იმიტომ რომ თქვენ უნდა მოგიყვეთ ერთი ფრიად საინტერესო ამბავი ესე იგი დაახლოებით რამდენიმე დღის წინათ მოდით ვივარაუდოთ რომ დაახლოებით ერთი კვირის წინათ ჩვენ დავუკავშირდით კულტურის სამინისტროს იმიტომ რომ მიუმართეთ და თქვენ ეს კარგად იცით იმიტომ რომ ეს წერილი იურიდიული სამსახურის მომზადებულია ანუ თქვენი უკაცრავად როგორ დავუკავშირდი ტელეფონით დიახ მე მაქვს ამისი ჩანაწერი დავუკავშირდი კულტურის განათლების მეცნიერებისა და სპორტის სამინისტროს მონიტორინგის სამსახურის წარმომადგენელს რომელთანაც სასულა კანცელარიიდან ჩვენი აი ეს განცხადება 29 ნოემბრისა 2018 წლის ბატონ გიორგი ბაბუციძეს ქონია ეს საქმე და ბატონ გიორგის არაერთგზის დავუკავშირდი ის ჩანაწერებიც მაქვს რა თქმა უნდა და ბატონ გიორგის ვთხოვდი პასუხს ჩვენს განცხადებასთან დაკავშირებით რომ უკვე მოისმინეთ და მაყურებელმაც მოისმინა თუ რა საკითხებს უყენებდით ხო ამ განცხადებაში ანუ რას მოვითხოვთ ბატონი გიორგი არაერთგზის შემპირდა რომ ის აუცილებლად მალე მოგვაწვდი და პასუხს ჩვენს მიმართვასთან დაკავშირებით მაგრამ მოხდა ისე რომ პასუხი დღემდე არ მოსულა
Bolos rodesats me damukavshirdi uqe bolo momentshi. Pasus guliskums ai. Diaq, diaq, chvens ganzkhadebasdan, imito ro chven kho miviget batoni Aleksandresa da khabatoni Maiasgan chven tserili da valdebuli qavit. Datkmaunda. Dazustebistvis tore, manamde chven kho miviget telekompaniashi pasuxi natilobriv danashaultan dakavshirebit amaze chven gadatsemats gavaketet, diaq, da tkveni kisaubret, ras nishnovda natilobrivi danashauli da კიდევ ერთხელ ალბათ გაგვარკვევთ თუ რას ნიშნავს ეს ახალი ტერმინია ხო ნაწილობრივი დანაშაული თავიდან გონივრული ეჭვირო შემოვიდა მაგაზე მეცინება და ხოლმე არის დანაშაული ან არ არის დანაშაული ნაწილობრივი დანაშაული რა ტერმინია არის დიახ და მე ჩვენ მაშინ შევადარეთ კიდეც ნახევრად ფეხმძიმე საქართველოს ასეთი სტატია მქონდა ადრე და მოკლედ როდესაც კიდევ ერთხელ დავუკავშირდი, ანუ ბოლოს უკვე ბატონ გიორგი ბაბუციძეს, მონიტორინგის სამსახურის წარმომადგენელს კულტურის სამინისტროდან, მან მითხრა, რომ ხვალ ანუ მეორე დღეს ჩვენი საუბრიდან ის აუცილებლად გამოაგზავნიდა პასუხს ჩვენ სახელზე. ანუ პასუხს ჩვენს მოთხოვნებთან დაკავშირებით, ჩვენს კითხვებთან დაკავშირებით უბრალოდ. დღემდე არ მიგვიღია პასუხი. Და როდესაც ბატონმა ბატონ ალექსანდრე ჟღენტოს დავუკავშირდი ასევე მობილური ტელეფონით, აღმოჩნდა რომ ზუსტად იმ პერიოდში ვუკავშირდებოდი, როდესაც ბატონი ალექსანდრე განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში იმყოფებოდა ფიზიკურად და კულტურის დეპარტამენტში, ალბათ, ნუ კულტურის ნაწილში და ბატონმა ალექსანდრემ თავისი მობილური ტელეფონი გადასცა პიროვნებას, მე სულ არ ველოდი ამ ამბავს და მესაუბრა ქალბატონი ნანა დოლიძე, მას ფიზიკურად არ ვიცნობ, მე მაშინ იმ მომენტში გავიგე, რომ თურმე ის ყოფილა ამ კულტურის ნაწილის უფროსი, დეპარტამენტის უფროსი, ამ სამინისტროსი და როდესაც თქვენ ვუთხარით, რომ ბატონმა გიორგი ბაბუციძემ ბატონი გიორგი ბაბუციძე შეგვიდა, რომ ხვალ გამოგვიგზავნიდა პასუხს, ქალბატონი ნანა გაოცდა და მითხრა, თუ როდის ვესაუბრებ ბატონ გიორგის, არ ვიცი რატო მოხდა ეს გაოცება, მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ასეთი კითხვა დაისვა და მე ვუთხარი, რომ სწორედ აი ახლა დავკიდე ყურმილი თუ არა, მე დავრეკე ბატონ ალექსანდრესთან. მე ისიც ვუთხარი, რომ ჟურნალისტური ეთიკის ნორმებიდან გამომდინარე, ჩვენ აუცილებლად ვალდებულები ვართ მეორე მხარესაც დავუკავშირდეთ. მაგრამ მივიღეთ პასუხად ვერაფერი და ქალბატონმა ნანამ მხოლოდ ერთი ის მითხრა, რომ ჩვენ ხო ამაზე მოგწერეთ უკვე, თქვენ ხო მიიღეთ პასუხი, მაგრამ მაგ საუბარი არის სექტემბრის თვეში გაგზავნილ დოკუმენტზე, რომელზედაც მივიღეთ პასუხი ნაწილობრივ დანაშაულთან დაკავშირებით და იმის შემდეგ 29 ნოემბერს კვლავ გავაგზავნეთ, ჩვენ თვითონ მივიტანეთ ხელით კანცელარიაში, ჩავაბარეთ, მაგრამ დღემდე პასუხი არ მიგვიღია. მოკლედ ძალიან უცნაურად გამოუგნებელია, არ ვიცი, აი ამ სტრუქტურებისთვის რა ხდება, არ ვიცი, ფაქტია, რომ არის სულ მალე შემოაბიჯებს ეს 2019 წელი. 2019 წელი კი არის პრეზიდენტის საიუბილეო, საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს ვიად გამსახურდია საიუბილეო წელი და უნდა მოსწრებულიყო ეს ფილმი. მიუხედავად იმისა, რომ ბატონ ალექსანდრეს გადაღებული აქვს უკვე გაუმარჯოს პრეზიდენტს, ეს იმას არნიშნავს, რომ კინოპროექტი ყველაზე მოკლე დღე არ იქნას გადაღებული. მე არ ვიცი თუ პოლიტიკური მოტივებია აქ და პოლიტიკური მოტივების გამო არ სურთ ამ ფილმის დაფინანსება, იქნება და არ არის პოლიტიკური ამბები, ხო? მე არ ვიცი ახლა სცენარისტები რას და როგორ ფიქრობენ, მაგრამ მე გამიჩნდა უკვე საფუძვლიანი ეჭვი, რომ ეს ეხება ისეთ პერიოდს, რომლის გადაღებაც და რეალური ისტორიის თქმაც არ უნდათ. ეს ჩემი ეჭვია როგორ ჟურნალისტის. და აქედან გამომდინარე მე საფუძვლიანი ეჭვი ვუთხარი ქალბატონ ნანასაც და ქალბატონი ნანა შეცბა ამ საკითხთან დაკავშირებითაც და მე ბოლოს ვუთხარი, რომ მე უკვე აღარ მიუმართავ ამ სტრუქტურებს, იმიტომ რომ ჩვენ არაერთგზის მაისიდან მოყოლებული, ჩვენ არაერთგზის ვუკავშირდებოდით ყველა სტრუქტურას, რომელიც კინოპროექტებთან დაკავშირებით არის, მაგრამ ჩვენ პასუხი ვერ მივიღეთ გარდა ერთისა, რომ მობძანდა ჩვენთან ნინა ხატიაშვილი და გამოიმართა დებატი
დებატები და თვითონ ინა ხატიაშვილი იყო გაოცებული, რომ მე აბსოლუტურად არ შემიცვლია მისი ნათქვამიდან ერთი სიტყვაც კი. მოკლედ, ბევრი რომ აღარ გავაგზავნო, ბატონო კონსტანტინე, მე ახლა თქვენ გისმენთ, იურიდიული შეფასება გავაკეთოთ. რა შეფასება უნდა მიეცეს აქ? აქ არის რამოდენიმე ძალიან სერიოზული. მე მეტი აღარ მიუმართავ იმ სტრუქტურებს. აქ არის ძალიან, გარდა იმისა, რომ აქ არის კონკრეტულ თემასთან დაკავშირებული პრობლემატიკა. აქედან ნათლად იკვეთება აი მთელი ამ პერიპეტიების, რაც თქვენ მოყევით, რასაც მე ვიცნობ ახლა ბუნებრივია ხო, ამ მასალებიდან, იმ მასალებიდან, როდესაც შეხება მქონდა ამ თემასთან დაკავშირებით, გარკვეულად იურიდიულ ნაწილში მაინც, ყველა შემთხვევაში, გასაგებია, რომ საქმე გვაქვს სისტემურ პრობლემასთან. Система, ратом არის სისტემური პრობლემა, იმიტომ არის სისტემური პრობლემა, რომ პრინციპში მე 100% დარწმუნებული ვარ, რომ არ არსებობს მინისტრის რეზოლუცია იმ დოკუმენტზე, რომელიც თქვენ არაერთგზის ქონდათ გაგზავნილი თქვენი სახელით და არა მარტო თქვენ, არამედ უშუალოდ თემის ინიციატორებსაც, ბატონ ალექსანდრე შგაცაც, კალბატონ მაიასაც, მათ მიერ გაგზავნილი ყველა ეს დოკუმენტაცია ზე არადევს რეზოლუცია. ანუ ფაქტიურად ეს რას ნიშნავს, იცით? ეს ნიშნავს იმას, რომ სისტემა არის აბსოლუტურად მოშვებული, მონგრეული, ვისაც რა უნდა იმას აკეთებს ამ სისტემაში და არ არის იერარქია. როდესაც არ არის იერარქია, ხდება ზუსტად ის, რასაც ახლა თქვენ მე მიყვებით და თქვენ მესამე და მეოთხე ხარისხის ჩინოვნიკი ჩინოვნიკზე ხართ დამოკიდებული იმისათვის, რომ მიიღოთ პასუხი არა იმ ადრესატისაგან, ვისაც მიმართეთ, არამედ მისი უწყების ყველაზე დაბალი დონის ჩინოვნიკისაგან. ეს არის უკვე სისტემური დანაშაული. იმიტომ რომ სისტემური დანაშაულია, კი ბატონო, სისტემური დანაშაულია, აბა რა არის? ეს არის მიმანიშნებელი იმასთვის, სისტემა არის დასანგრევი აბსოლუტურად, მოშლილია ყველაფერი. წარმოდგენა არ აქვს ის არაფერი სამინისტროს ხელმძღვანელობას, თუ რა ხდება თავის სტრუქტურაში, რა დოკუმენტაცია შემოდის, რა დოკუმენტაციაზე იძლევა შეიძლება იქნას პასუხი გაცემული და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, თუ ყველას ვიმუშავია სტრუქტურებში და ყველა ყოფილვართ თანამდებობის პირებს, მართალია ზოგიერთს მეც მომიწია საოკუპაციო რეჟიმის პირობებში მუშაობა და მე ამ საოკუპაციო რეჟიმს ელემენტარულად, იმიტომ ვეძახი საოკუპაციო რეჟიმს, რომ ეს არის ხელისუფლება, რომელიც ძალმომრეობით და ასე ვთქვათ ძალით იქნა მოყვანილი ხელისუფლების სათავეში და დღემდე 30 წლის განმავლობაში ისინი არ უბრალოდ ელემენტარულად რომ იცხოვრო ამ ქვეყანაში და ის უთქო უნდა გემუშავა და უნდა გემსახურო. ეს და სხვათა შორის აღარ გავაგრძელებ, ეს არ არის ამ დღევანდელი თემის სასაუბრო თემა და ამას სხვა დროს ჩაუღმავდები, მაგრამ ნათელია ერთი, რომ აღარ ასელოდით საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებისაგან. აი ბატონო, აღარ ასელოდით, იმიტომ რომ აქ ნათლად ჩანს არაპროფესიონალიზმი და არაპროფესიონალიზმ ვადებს არაკანონიერი არაკანონიერება, არაკანონიერი ასე ვთქვათ სამართლებრივ ჩარჩოში არსებობა, ცხოვრება და ასე შემდეგ. ეს ჩვეულებრივად ბუნების კანონია და ყოფა ცხოვრებაც ამაზეა აგებული მთლიანად. თქვენ როგორ გონიათ ახლა კანონიერი ჩარჩოები რო იყოს საქართველოში, ზეიმობდეს დღეს დემოკრატია, დემოკრატიული საზოგადოება არსებობდეს ნორმალურად, რა გონიათ თქვენ აი ესეთი რამ თემა, რომელიც დაკავშირებულია ბოლოს და ბოლოს საქართველოს პირველ პრეზიდენტთან, ხო, რომლის საიუბილეო თარიღიც წელს აღინიშნება 80 წლის თავზე მისი დაბადებიდან. მე რატომღაც ნუმერაციით არ მოვიხსენიო, მე ბატონო, ზიად გამსახურდია, ყოველთვის ასე ვიცით საქართველოს. პირველი პრეზიდენტია საქართველოს, პირველი პრეზიდენტია. ხო, არა, მე ვამბობ ხოლმე საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტი. ის საქართველოს პრეზიდენტი დღესაც, დანარჩენი პრეზიდენტები მაპატიონ ვინც იყვნენ, არც ესეთი არ არის კანონიერი და მათ არ წარმოადგენენ ისინი იმ ასე ვთქვათ წოდების ტარების ღირსი არ არის არც ერთი, იმიტომ რომ არალეგიტიმური ხელისუფლებაა ყველა მას შემდეგ. ზუსტად აი ამ პერიოდისათვის აი ამ დოკუმენტად რატო გავამახვილე მე ყურადღებას, რატო დამჭირდა ეს ექსკურსი, იმისთვის დამჭირდა რომ დამენახებინა რომ საქმე გვაქვს სისტემურ პრობლემასთან.
სისტემური პრობლემა, რომელიც აზარალებს ასე ვთქვათ საზოგადოებრივ ინტერესს. საზოგადოებრივ ინტერესს, რომელიც დღეს ფაქტიურად საქართველოში არის, არსებობს და ფაქტიურად ქმნის ისეთ ვითარებას, როდესაც არის ამის მოთხოვნილება ხალხში, რომ ხალხმა იცოდეს თავისი ისტორია. და აი ამ ისტორიის, რეალური ისტორიის, ასე ვთქვათ, ჩაჭრისათვის, რეალური ისტორიაზე ხელი შეშლისათვის, ამის გამომზეურების ხელი შეშლისათვის, მიმართულია ეს ქმედებები ყველაფერი. ამის ამ დასკვნის გამოტანა წმინდა იურიდიული თვალსაზრისით ის გითხარ, ძალიან მარტივია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ეს არ ძმის, ეს არის არაპროფესიონალების დაწერილი რაღაცა აბდაუბდა, რომელზედაც ფაქტიურად არ აწერს მინისტრი ხელს და მინისტრი ვალდებული იყო, რომ ამაზე ხელი მოეწერა, იმიტომ რომ თქვენ მიმართეთ მას ჟურნალისტური გამოძიების კუთხით, ცალკეული სტრუქტურის და არა მოქალაქის, და მოქალაქესაც რომ მიემართა, მოქალაქესაც უშუალოდ პასუხი მინისტრს უნდა გაეცათ. ის კი მესმის, რომ შეიძლება იქ მოამზადოს ვიღაცა ჩინოვნიკმა ესე რა წერილი, მაგრამ ჩინოვნიკს სამინისტროდან წერილის გაგზავნის უფლება არ აქვს მისი ხელმძღვანელის გარეშე. ესმით რა ხდება? იმაზე მინისტრი უნდა აწერდეს აქ. ან მინისტრის შესაბამისი მოადგილე, რომელიც კურირებს შესაბამის იმას, რა ქვია, მიმართულებას, შესაბამის სფეროს. ამაზეა საუბარი. და კიდევ ერთი მომენტი, დაუბრუნდეთ ისე თემას, რაც ნაწილობრივ დანაშაულს ეხება, ხო? დიახ. კიდევ და მე ერთხელ გავაკეთე ამის შეფასება და კიდევ და კიდევ. აი, მოდი გამოვიღო ეს ფრაზა. ნაწილობრივ დასტურდება კინოცენტრის დებულების დარღვევებიო, აი ასე წერია პასუხი. წერია პასუხი, მართლა. ნაწილობრივ დასტურდება კინოცენტრის, დიახ, აი ეს. კი ბატონო, ნაწილობრივ დასტურდება კინოცენტრის დებულებების დარღვევებიო მითითებული. ეხლა როგორ არის? დასტურდება დარღვევები. დარღვევები თავისთავად არ ჩდება, ხო? აქ არის ადამიანური სუბიექტური ფაქტორი. თუ სუბიექტური ფაქტორი არ არსებობს. დიახ. და ობიექტური ფაქტორი არ არსებობს. აჰა. დანაშაული არ არსებობს, საერთოდ. გესმის? და თუ ამ შემთხვევაში მიწერო დანაშაული ნაწილობრივად დასტურდება, ესე იგი არსებობს სუბიექტი და არსებობს სუბიექტური მხარეც. არსებობს ობიექტიც და არსებობს ობიექტური მხარეც, ხო? დიახ. ამ ყველაფრის. ზუსტად აი ეს განსაზღვრავს იმ თემატიკას, რაზეც პასუხი უნდა გაეცათ ამ ბატონებს, იმიტომ არ მოგცეს მათ თქვენ პასუხი. იმიტომ რომ მათ მშვენივრად იციან, რომ დანაშაულს ჩადის, დანაშაული თავის დარჩება. გესმით? ამას ვიღაცა ჩადის, ხო, ნამდვილად. ესე იგი ვიღაც სუბიექტთან არის დაკავშირებული ეს და ამ შემთხვევაში ეს დაკავშირებულია კინოცენტრთან. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბარი გვაქვს, კი, იცით რა არის, ისე გამოზდით ამათ, რომ ხო, კი ბატონო, ჩვენ ვადასტურებთ, მაგრამ იცით რა, დანაშაულის დაჯა არ მინდა და მე მოდით რა, არ დავაკონკრეტებ გვარს და სახელს. ჩვენი კოლმეურნეობის თავმჯდომარის არ იყოს ერთი ცნობილი, ასე ვთქვათ, კომუნისტების ეპოქიდან წამოსული ის რომ არის, ხო? ანდაზასავით შემოჩენილი. ასეა ზუსტად რა. ესე იგი ფაქტიურად თუ დანაშაული არსებობს და ეს დანაშაული დააზუსტა მათ დაქვემდებარებაში, ანუ მინისტრის დაქვემდებარებაში ყოფნა მონიტორინგის სამსახურმა. ფაქტიურად მათ აღიარეს, რომ არსებობს დანაშაული, მაგრამ ნაწილობრივი. არსებობს დანაშაული, მაგრამ ნაწილობრივი, ხო? ესეც ახლა გასარკვევია, ვთქვით თავში ჩვენ, რომ არ არსებობს ესეთი ტერმინოლოგია, ნაწილობრივი დანაშაული და ნაწილობრივი. ახლა როგორ არის, იცით? საერთოდ გენერალური ინსპექციის დასკვნა რო იწერება და ამ შემთხვევაში ეს მონიტორინგის სამსახური არის იგივე გენერალური ინსპექცია. მონიტორინგის სამსახური იქ კონკრეტულ პიროვნებები უნდა იყოს გამოკითხული ამ თემასთან დაკავშირებით. ახსნა განმარტებები უნდა ყოფილიყო ჩამორთმეული ყველა სუბიექტისათვის, ვინც თემაში მონაწილეობდა. მათ შორის საექსპერტო კომისია. დიახ.
რომელზედაც რომლის წევრებიც იყვნენ წარმოდგენილი. Მათ შორის ისეთი, ვისაც პრეტენზია ჰქონდათ ინიციატორებს თემის. Ამ შემთხვევაში გულისხმობ ბატონ ალექსანდრე ჟღენცს და ქალბატონ მაიას მაიას. ხაზი გამოსვათ, რომ ბატონი ალექსანდრე არ არის უბრალოდ სცენარის ავტორი, არ არის საერთოდ პროფესიით უბრალოდ რეჟისორი, ის კინოკორპორაციის თავია. ანუ მან კარგად იცის ეს კინემატოგრაფია. ამ შემთხვევაში მე საუბრობ წმინდა იურიდიულ ტექნიკურ მხარეზე. დიახ, კი ბატონო. აი ტექნიკურ მე ვარ მაგალითად წარმოვიდგინოთ ეს რომ უფრო ნათელი იყოს ჩვენი ტელემაყურებლისათვის, მე ვარ მონიტორინგის სამსახურის ხელმძღვანელი. იგივე გენერალური ინსპექციის უბრალოდ გასაგებენაზე უხსნი ახლა მე იმას რა ქვია მაყურებელს. ვარ მაგალითად გენერალური ინსპექციის წარმოადგენელი და მომივიდა რაღაც დოკუმენტი შესაძლო კალონ დარღვევაზე, მე რას ვაკეთე? პირველი მოქმედება რა არის? ამას მე მიმაქვს ჩემ ხელმძღვანელთან და ჩემი ხელმძღვანელი ამ შემთხვევაში არის მინისტრი. მინისტრმა მე უნდა მომცეს რეზოლუცია იმაზე, რა ქვია, დოკუმენტზე, რომ მე საკითხი შევისწავლა. ანუ მე შემდგომ ხვდები ანგარიშ ვალდებული სარეკომენდაციო ხასიათის, ასე ვთქვათ, დოკუმენტს ვადგენ, რის შემდეგაც უნდა დადგეს ან არ დადგეს სამართლებრივი თუ სამართლებრივი შედეგი. გესმით? ანუ ფაქტიურად რა ხდება? მე ვამზადებ დოკუმენტაციას შესაბამისად, ანუ ვადგენ დასკვნას. დიახ. და ეს დასკვნა როგორ უნდა შევადგინო, ქალბატონ, ქეთევან თუ მოკლე ვარ ჩავატარე, ხო? ბუნებრივია. მოკლევას თუ ვატარებ, ესე იგი ბუნებრივია, უნდა დაუძახო ვიღაცეს, ვინც არიან ფიგურანტები. ჯერ ჩვენ ვატარებ მოკლევას და განმარტება. დიახ. თქვენ გეყოლებათ ალექსანდრე ჟღენტი, რამდენადაც მე ვიცი, ეთერში. დიახ, დიახ, დღეს აუცილებლად. გეკნებათ იმის საშუალებაც, რომ ქალბატონი მაია არჩვაძეც ყავდეთ ეთერში. დაუძახ ეს ამ ადამიანებს მონიტორინგის სამსახურის თანამშრომლებმა და გამოკითხეს მაინც რა პრეტენზია და ახსნა განმარტება ჩამოართვეს თუ არა. ეს ერთი მიმართულება. ახსნა განმარტება ჩამოართვეს თუ არა კინოცენტრის დირექტორს, დირექტორს, ხელმძღვანელს, ან იმ ფიგურანტებს, ვინც საექსპერტო კომისიას წარმოადგენდა იმ შემთხვევაში, ხო? ანუ ყველა ფიგურანტს, ვინც კი საქმეში არის დაფიქსირებული, ვინც კი განცხადებაში არის დაფიქსირებული, ყველასგან უნდა მიღებული ყოფილიყო ახსნა განმარტება და მხოლოდ ამის შემდეგ. მხოლოდ ამის შემდეგ. უნდა მოეცა ჩვენთვის პასუხი, ხო? მხოლოდ ამის შემდეგ, ახსნა განმარტებების ჩამორთმევის შემდეგ. კანონ ესე იგი, საკანონმდებლო ბაზასთან შესაბამისობაში, აი მათი მიერ ჩადენილი ქმედებების შესაბამისობაში მოყვანის შემდეგ? ხო არა, შესწავლის შემდეგ. შესწავლის შემდეგ, ხო, შესწავლის შემდეგ, ანუ მათი ქმედებები იყო შესაბამისობაში კანონმდებლობასთან თუ არა, ესეც უნდა ყოფილიყო შესწავლილი, გესმით? და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა შეედგინათ დასკვნა. სადაც იდენტიფიცირებული უნდა ყოფილიყო შესაბამისად ის პირები და პირთა ჯგუფები, ვინც კაი ბატონო ჩაიდინა ეს ნაწილობრივი დანაშაული ჭალებში, ხო? აი ეს არის საქმე. და ის რასაც ბატონი სამინისტროს რიგითი ჩინოვნიკი ვაწყდის, ეს არის ფილკინა გრამატა რა, რუსულ გამოთქმა, მოდიში ხა ზარე, რომელიც გამოგვიგზავნეს ჩვენაგ და ამაზე უნდა ვიმტრიოთ თავი, ხო, რა არის და როგორ არის. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, წინა ასე ვთქვათ შეფასების დროსაც მე არ გაურბივარ ამას, ეს არის პოლიტიკური მომენტი. ეს არის პოლიტიკური შემადგენელი ნაწილი და ზუსტად აი ამ პოლიტიკური შემადგენელი ნაწილის გამო არის ის რაც არის დღეს და იმიტომ ვერ იღებთ თქვენ პასუხს შესაბამის პასუხს თქვენ ჟურნალისტულ თქვენ ფაქტიურად ჩატარებული გაქვთ ჟურნალისტური გამოძიება დამთავრებული გაქვთ მე მე აღარ მე ჟურნალისტური ეთიკა რომ არ დამერღვია ნორმები მე ძალიან კარგად ვიცი ჩემი საქმე ამიტომაც მიუმართე არა ერთგზის მეორე მხარეს პროფესიონალიზმზე მეტყველებს ეს პირველიში მაგრამ მე მეტი აღარ მიუმართავ კი ბატონო არა მე მიმართვაზე ხა გასაგებია ყველაფერი რაც არის და როგორც არის ხო დანარჩენი ხო ვინ უნდა მოთხოვოს მოდი და პასუხი ვინ უნდა მოთხოვოს აი ამ თავის რიგი ჩინოვნიკებს ვინ უნდა მოთხოვოს რაც მომა სტრუქტურის ხელმძღვანელმა დიახ მინისტრმა უნდა მოთხოვოს და ჩვენ უკვე ვალდებულები მინისტრმა ფალებში მოდი ესე ვთქვა ჩვენ უკვე მინისტრებიც არ არის ვალდებულები ხდებით ბატონო კონსტანტინე რადგან ვერ მივიღეთ პასუხი
Veranaira, Pomasham Trovashi, Imki Trotandaka Shida Vitromeli, Chuenga, which Dako is a Mati Pasuhidan Gamum Dinare, Trenoka, Chesabam Structureps, Sagamuzebo Structureps. Yes, Squatema, Magram. Ak politikuri momentia, ratomari politikuri momenti, imitomari politikuri juriduli momenti, indena darari, imitoro juriduli tvasaz tkolaperi gitkari, imitoro araperi gafetebuli arari. Kho, tanka rogur gada nazil da, finansebiz gantargi zambebi, diak. Es, mokulevis tema oda, mokulevis sagani unda kopiliko, kalbatonu kipura. Diak, da arari kopileba da. Esunda gaeketebina, im samsakurs, romelis tkuen, romelmas tkuen bokzerat, pasuhi, aseti, Raval Mishnelovani, Romesas Daskuna Kuya Magram, Sinadulish, Daskuna, Radaskuna, Vergaeg, Ho, Sadas Aradi, Kidevi Mure, Pirebi, Aradi Gamolenili, Motivatia, Aradi Araperi, Absolutorat, Ho, Rasa recommendatio Hasia Satarepso, Uquart Holmes, Chinonikeps, Daskuneps, Kibatun, Tuatarep, Sara recommendatio Hasiats, Sartotes Daskunebi. Eti Pasuhi Mivide Tuga. General inspects Daskuna Sartotum, it's the Kalbotun. Is Sarmodges individual summer celebrity acts? Yes, miss. The Vinam Kitseps, it's it, I am Daskuneps, Tavis Tanoship Ministry. Ходе ушло министри изган гуиндо да пасохи. Ходе министри да родосац ис ми министри етхоба ра арициан ра амат министроба рагониат ици дасвес скамзе та ме дартмунебули вар. Ай როგორც მიცე საშუალება მაშინ რომ ის ჩინანი საზღვარგარეთ რომ წავიდა, იმიტომ რომ მთელი ამბები მათი ნაციონალური მოძრაობა რო სატოკე მასალა რო აუწიეს და თავისი ის რო არიწოდა რა ქვია ფუნქციონალური მოვალეობა შინაგან სამეცნიერო სეკრეტ თანამშრომელი დიდი თანამდებობის პირირო იყო და ცნობილი საშაყირო დრო გაიხადეს საქმე ზუსტად ანალოგიურ სიტუაციასთან გვაქვს საქმე დღეს რა მე დარწმუნებული ვარ არც მინისტრმა არც მისმა რიგითმა თანამშრომლებმა არიცის ჯერ სამინისტრო სტრუქტურა ეს ერთი არის წარმოდგენა არ აქვს საერთოდ მეორეც საერთო წარმოდგენა არ აქვს კანცელარიაზე და ადმინისტრირებაზე სამუშაოს როგორ დოკუმენტი რომელიც მე და კანცელარიამ აუგზავნა იმას რა ქვია ვიღაც რიგით ჩინოვნიკს ესე არ ხდება რა თქმა უნდა ეს დოკუმენტი ალბათ მოხდა მინისტრთან და თუ მოხდა მინისტრთან ხო კეთილი ინტერესებს ის რეზოლუციას რაც დაადო მინისტრმა ეს რა ქვია რეზოლუცია დაადოს და წაიკითხოს ის დოკუმენტი თუ არ კითხულობენ ეს საკუთ კიდევ დიდი უბედურება ბატონო კონსტანტინე მოდით აქედან მივმართოთ იმიტომ რომ აღაც პრეს სამსახურები მუშაობენ ნორმალურად არც მე არა ერთ გზის და არა ერთი სტრუქტურის პრეს სამსახურის ხელმძღვანელი ყოფილვარ წლების მანძილზე კარგად ვიცი ამ სტრუქტურისა და აი ამ თანამდებობის მუშაობა პრესამსახურის მუშაობა, რას წარმოვადგენდით, რანაირად მუშაობდით და ჟურნალისტებთან როგორ ქონდა ჩვენ კავშირი, ხო? როგორი დამოკიდებულება და რაში ვიყავით ვალდებულები თავისუფალი მედიის წარმომადგენლებთან, უცხებრივი მედია, ხო? აქედან გამომდინარე, როდესაც მე არა მაქვს პრესამსახურებთან შეხების საშუალება და თუ მაქვს, ისინი პასუხს ვერ მაძლევენ. აქედან გამომდინარე მე აქედან ვაკეთებ საჯარო მიმართვას იგივე მინისტრთან იგივე სამინისტროს კულტურის ნაწილის ხელმძღვანელთან კალბატონ ნანადოლიძესთან იგივე მონიტორინგის სამსახურის სამინისტროსი ბატონ გიორგი ბაბუციძესთან რომ გამცენ პასუხი ან მაჩვენონ რეზოლუცია მაჩვენონ რა არასოლია ბატონო კულტურის მიმართვა არასოლია შეგედავებით იმიტომ რომ რატომ თავარი პირი ვისაც ახლა მოეთხოვება არა მე რეზოლუცია მაინტერესებს რა წააწერა მინისტრმა არა თავარი ადრესატ მინისტრმა უნდა გასცეს პასუხი ერთი უნდა ინებოს მინისტრმა რომელიც ხელფას იღებს კი ბატონო მაგრამ მე როგორ ჟურნალისტი ეგეც მაინტერესებს გადასახადებისაგან იმ გადასახადებისაგან რომელიც იკრიბება საქართველოს მოსახლეობისაგან ვალდებულია საქართველოს მოქალაქეებს გასცეს პასუხი ელემენტარული და კეთილი უნდა ინებოს რომ ხელი მოაწეროს იმ დოკუმენტზე თვითონ უნდა მოაწეროს ხელი დოკუმენტზე როგორც სამინისტროს პირველმა პირმა და წარმომადგენელმა და არა ვიღაცა რიგითმა ჩინოვნიკმა კი ბატონო და საერთოდ ესეა დასკვნა რომ გააკეთეს მათ დასკვნა კი არ უნდა გამოგიგზავნონ თქვენ კი ბატონო დასკვნის გამოგზავნის უფლებაც არ აქვთ ისიც არ იციან დიახ დასკვნის გამოგზავნის უფლება არა აქვთ
მონიტორინგი სამსახურს უფლება არ აქვს თავის სამინისტროს შედგენილი დასკვნა გააგზავნოს მით უმეტეს არც ჟურნალისტების მათ უნდა მოგცენ კონკრეტული ინფორმაცია კონკრეტულმა პირებმა ჩაიდინეს დანაშაული თუ არა. ამიტომ მიმართავ მინისტრს და კიდევ ერთგზის ვიკითხავ, რომ ჩვენ მოვითხოვთ მინისტრისგან და მისდამი დაქვემდებარებული სამსახურებისაგან, უწყებისაგან ამომწურავი და კომპეტენტური პასუხი გასცენ ჩვენს მიერ დასმულ ყველა შეკითხვას კინოპროექტ ყველაზე მოკლე დღესთან დაკავშირებულ სადავო და დანაშაულებრივ გარემოებებზე. ჩვენ აი ამას მოვითხოვთ და მოვითხოვთ ასევე, რომ აი ამ მინდა მოვიკითხო, რომ რას ნიშნავს თქო ეგრეთ წოდებული ნაწილობრივი დარღვევები სამინისტროსა და ეროვნული კინოცენტრის კანონით განსაზღვრული დებულებებისა, რაც ფაქტიურად შესაძლოა ატარებდეს ვინმეს, კონკრეტულად კი ეროვნული კინოცენტრის პასუხისმგებელი პირისა თუ პირთა ჯგუფის შეგნებულად დაფარვის მცდელობებსო. ხო, ვინ ჩაიდინა კაცოს ნაწილობრივი დარღვევები? და კიდევ ერთი ბატონო კონსტანტინე, თქვენ მე ამომწურავი პასუხი მომეცით და მე მინდა რომ ამ ბლოკში თქვენ დაგემშვიდობოთ ახლა, მაგრამ სანამ დაგემშვიდობები, მინდა რომ გითხრათ, აი ის ახლა ორივე ისეთი სტრუქტურის წარმომადგენლები ვართ მე, ჟურნალისტური გამოძიება მთელი ამდენი წლის მანძილზე და თქვენ იმ ხელა თანამდებობის, რომელსაც თუნდაც სამხედრო კონტრდაზვის მაღალჩინოსანი ხართ თქვენ, მოკლედ უშიშროების სისტემა გებარათ და ასე შემდეგ და არა უბრალოდ. მე ადამიანების ფსიქოლოგიას და თუნდაც ხმის ტემპს კარგად ვცნობთ, ხო? ბატონი გიორგი ბაბუციძე და ქალბატონი ნანა დოლიძე ცოტა არ იყოს აი იმ ხმიდან გამომდინარე, მე ვგრძნობდი რომ ისინი იყვნენ დაძაბულები ან გაუგნებულები ან შემცბარნი, იმიტომ რომ მათ ალბათ დავალებული ჰქონდათ მაღალი რანგიდან, რომ ჩვენთვის პასუხი არ უნდა მოეწოდებინათ. ბაბუციძე კი ვერ მოგცემთ იმ პასუხს. ბაბუციძე რაცეს მონიტორინგის სამსახურის უფროსი ვიღაც, არ ვიცი, გვარი ახლა მისი იქ მახსოვს ის დოკუმენტი, მაგრამ მასაც არ აქვს უფლება რომ მოგცემოთ. მინისტრზე მიწერილი, ადრესატზე მიწერილი პასუხი საერთოდ ეს არის ელემენტარული რაღაცა. ეს არის ანიბანი. ადმინისტრირებას რაც შეეხება და საერთოდ იმ სამსახურების მუშაობას რაც შეეხება, რასაც მთავრობის სტრუქტურები ქვია. მოგწერათ? მინისტრის სახელზე, თქვენ სახელზეა კეთილი უნდა ინებოდოთ, თქვენვე უნდა გაცეთ პასუხი. კი, შეგიძლიათ მოგიმზადონ თქვენმა თანამშრომლებმა, ამ შემთხვევაში მე ბატონ მიხეილ ბატიაშვილს მიმართავ, მოგიმზადოთ თქვენმა თანამშრომლებმა გარკვეული ასე ვთქვათ ინფორმაცია მის ირგვლივ, ხო? მაგრამ ოფიციალურ დოკუმენტზე თქვენ უნდა მოაწეროთ ხელი. ესეა, ეს წესია და მიღებული წესია ყველგან, ყველა ქვეყანაში. აბსოლუტურად მე მგონია ტყილს არ ვამბობ ახლა და არც თქვენ მომცემთ ტყილის თქმის საშუალებას. ბატონო კონსტანტინე, მე მინდა რომ დროებით დაგემშვიდობოთ ამ ბლოგში, იმიტომ რომ სარეკლამო პაუზის შემდეგ, მცირეოდენი შესვენების შემდეგ ჩვენთან სტუდიაში მობრძანდება საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე, საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო კინოკორპორაციის დამფუძნებელი და თავმჯდომარე ბატონი ალექსანდრე ჟღენტი, რომელიც არის სცენარის ავტორი იმ კინოპროექტისა, რომელსაც ჰქვია ყველაზე მოკლე დღე. და სანამ მე სტუდიიდან გავალ, მე გემშვიდობები დროებით ბატონო კონსტანტინე. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. და მე ვფიქრობ, რომ არაჩვეულებრივად გაეცით პასუხი. და სანამ სარეკლამო პაუზაზე გავალთ, ჩვენ მე მინდა კიდევ ცალკე ვუთხრა მადლობა ბატონ კონსტანტინეს ამ საკმაოდ სერიოზული შეფასებისთვის. ვფიქრობ, რომ საკმაოდ კომპეტენტურად გავცა პასუხი და მე ველოდები უკვე სტუდიაში ბატონ ალექსანდრე ჟღენტს. და სანამ ბატონი ალექსანდრე შემოგზანდება ჩვენთან სტუდიაში, კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ 2019 წელი არის საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას საიუბილეო წელი. ამასთან დაკავშირებით ბატონმა ალექსანდრე ჟღენტმა, როგორც საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარემ, გააკეთა მიმართვა ბატონ შალვა თადუმაძისადმი. აქ არწერია შალვა თადუმაძის რეგალია, ჩვენ კი ვიცით, რომ იგი დღეს
არის საქართველოს მთავარი პროკურორი, მაგრამ ამას რამდენად აღიქვამს ბატონი ალექსანდრე და კანონიერი ხელისუფლების წარმომადგენლები, აი ამიტომ ალბათ არ წერია რეგალია და ამიტომ მოდით როგორც წერია წერილში, განცხადებაში მიმართვაში უფრო სწორედ მე ისე ამოვიკითხავ. ბატონ შალვა თადუმაძეს, ბატონო შალვა, მოვითხოვ მაქსიმალურად დაჩქარდეს საქართველოს პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას მკვლელობის გამოძიების საქმე. ქართველმა ერმა და მსოფლიომ უნდა გაიგოს სიმართლე. ამ პროცესის ყოვლად დაუშვებელ გაჭიანურებას ბოროტად იყენებენ ქართული სახელმწიფოებრიობის მტრები, პოლიტიკის, მეცნიერების, განათლების, კულტურისა და საზოგადოებრივი ცხოვრების ბევრ სფეროში. გამოძიების უმოკლეს ვადაში დასრულება ქართული სახელმწიფოსთვის ღირსების საქმეა. საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭო, საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ალექსანდრე ჟღენტი და აქ არის გერბი, ბეჭედი და თარიღი 16-12-2018 წელი. ამასთან დაკავშირებით ამ მიმართვას მეც უერთდები, რა თქმა უნდა, და მე როგორც ტელეკომპანიის წარმომადგენელი, ჟურნალისტი, მოქალაქე ქეთევან სესიაშვილი, ჩემს ტელეკომპანია პეკატივის სახელით და ყველა მამულიშვილის სახელით უერთდები მოთხოვნას, რომ სასწრაფოდ იქნას გამოძიებული საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას სისხლის სამართლის საქმე და იგი აუცილებლად იქნას გადაკვალიფიცირებული საკმაოდ სერიოზულ მუხლზე, რომელსაც ჰქვია, და მე მინდა რომ უბრალოდ ჩემი სტატუსი, ჩემი პოსტი ამოვიკითხო, რომ უკვე სერიოზულად დადგა პრეზიდენტ გამსახურდიას საქმის აუცილებელ გამოძიებასა და მასთან ერთად 1990-იანი წლების პუტჩიდან, სამხედრო კრიმინალური გადატრიალებიდან დღემდე საქართველოში მიმდინარე დანაშაულებრივი ქმედებების გამოძიება. ტელეკომპანია პეკატივმა უამრავი გადაცემა ჩაწერა თავის საავტორო რუბრიკებში: ფეხზე ადეკით სასამართლო მოდი, საქართველოში ნიურნბერგის პროცესი იწყება, ჟურნალისტური გამოძიების საათი, ასევე ქრონიკონი, რეალური ანალიზი, გვისმენთ ხელისუფლება, ტელებესელერი, გუშინ, დღეს, ხვა, გაყალბებული ისტორიის საპირისპირო და ასე შემდეგ. შევხვდით ხალხს, თვითმხილველებს 90-იანებისა, პრეზიდენტ გამსახურდიას მომხრეებსა თუ ოპოზიციაში მყოფთ, რაც ჩვენ მათგან გავიგეთ და მართლა ხომ არ ბნელა თქვა, აი ასე წერ. ჩვენ ვქმნი ჟურნალისტურად ობიექტურ საქართველოს უახლეს ისტორიას, სიმართლის გზა ეკლიანია, მაგრამ მართალი. ჩვენი რესპონდენტების ინფორმაციებიდან გამომდინარე, ლოგიკურად მოვითხოვ შესაბამისი სტრუქტურების მხრიდან პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიასა და მასთან ერთად 90-იანი წლების საქმის ხელახალ გამოძიებას, ასევე საქართველოს პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას სისხლის სამართლის საქმის დაუყოვნებლივ გადაკვალიფიცირებას და თვითმკვლელობიდან სასტიკ ვითარებაში განზრახ მკვლელობის კვალიფიკაციის მინიჭებას. შედეგად პრეზიდენტის მკვლელებისა და ყველა დამნაშავის აც გარდაცვლილების გასამართლებაც და დასჯას. გარდაცვლილთა სახელი კი ისტორიაში შევიდეს როგორც მკვლელებისა და მოღალატეების, ხოლო იმად კი, ვინც ისტორიას აყალბებდა, ვინც სისხლიან კრიმინალურ გადატრიალებებს აფინანსებდა, ვინც ნარკოტიკებითა და იარაღით ამარაგებდა ქართველების წინააღმდეგ მომართულ ხალხს, გასამართლდნენ საქართველოსა და ჩვენი ერისათვის არავის გვარსახელსა და თანამდებობრივ მდგომარეობას მნიშვნელობა არ აქვს, ხოლო იმად კი, ვინც საქართველოსა და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისათვის მართლა კეთილი საქმეები აკეთა, მართლა ძეგლი უნდა დავუდგათო. ეს გახლავთ ჩემი როგორც მოქალაქის, როგორც ჟურნალისტის, როგორც ქართველის მიმართვა ჩემს თანამოაზრეებთან ერთად და ასე რომ ვუერთდებით კოკო და ცოტნე გამსახურდიებს და მათ მიმართვაში და ასევე ბატონი ალექსანდრე ჟღენტის მიმართვას, როგორც უზენაესი საბჭოს თავმჯდომარისა აღნიშნულ საკითხისადმი. ახლა კი ჩვენ სტუდიაში ვიწვევთ ბატონ ალექსანდრეს და მე მართლა ველოდები იმ უნიკალურ ინფორმაციას, რომელიც როგორც კულუარებში ბატონმა ალექსანდრემ გითხრა, უმზადებს არა მარტო ტელეკომპანია ბეკატის, არამედ მთელ საქართველოს, მთელ მოსახლეობას. საინტერესოა, რას გვპირდება ბატონი ალექსანდრე. ახლა ჩვენს ეთერში სარეკლამო პაუზაა, დაგველოდეთ და სტუდიაში უკვე ბატონ ალექსანდრესთან ერთად შევხვდებით ერთმანეთს.